მხოლოდ ქართული ოცნება არ აღიარებს წესს. ეს არის ფრაზა ნაციონალური მოძრაობის ფასიანი პოლიტიკური რეკლამიდან. ნაციონალები კოალიციას მოუწოდებენ შეუერთდეს საარჩევნო ქცევის წესების დეკლარაციას და ხაზგასმით აცხადებენ, რომ მხოლოდ ქართული ოცნება არ უერთდება დეკლარაციას. თუმცა კოალიციაში შემავალი სუბიექტების გარდა მართველი პარტიის ინიციატივას კიდევ ხუთი პოლიტიკური პარტია უარყოფს. მეტიც, ოპოზიციაში აცხადებენ, რომ ნაციონალური მოძრაობა თავად არღვევს დოკუმენტით დადგენილ იმ წესებს, რომელზე ხელის მოწერასაც სხვების განითხოვს. ჩვენთვის ძალიან სამწუხაროა, რომ ქართული ოცნება ჯერჯერობით ვერ ჩამოყალიბდა ამ პრინციპებთან დაკავშირებით. ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივანი ქართულ ოცნებას პერსონალურად მიმართავს და აღნიშნავს, რომ ოცნების გარდა დეკლარაციას ძირითადი პოლიტიკური პარტიები უკვე შეუერთდნენ. ძირითადმა პოლიტიკურმა მოთამაშეებმა გაიზიარონ ის პრინციპები, რომელიც დაეხმარება სამართლიანი და პატიოსანი არჩევნების ჩასატარებლად და ამიტომ ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ქართულ ოცნებას შემოუერთდეს დეკლარაციას. ხაზგასმით არის გამოყოფილი ქართული ოცნება ნაციონალური მოძრაობის ფასიან პოლიტიკურ რეკლამაშიც. მხოლოდ ერთადერთ ма партиям ქართულმა ოცნებამ უარყო წესი. ცრუობს ხელისუფლება კიდევ ერთხელ, ვინაიდან ამ დეკლარაციას ხელი მოაწერა სულოთმა პარტიამ, ესე იგი რეალურად ეს არის სატელიტი პარტიები, მემარჯვენეები, ქედემე იქნება ეს თუ ედპ. ყოველ შემთხვევაში უამრავი პარტია კიდევ რეგისტრირებული საქართველოში და რატომ მაინდა მაინც აქცენტირება არის გაკეთებული ქართულ ოცნებაზე? სწორედ იმიტომ, რომ სამიზნე მათთვის არის მხოლოდ ქართული ოცნება. ნაციონალების შეთავაზებულ საარჩევნო ქცევის წესების დეკლარაციას კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალი სუბიექტების გარდა არ უერთდებიან ლეიბორისტული პარტია, დემოკრატიული მოძრაობა, ქართული დასი პარტია, თავისუფალი საქართველო და მწვანეთა პარტია. ეს არის ნაციონალური მოძრაობის კიდევ ერთი მცდელობა, რომ თავი წარმოაჩინოს განსაკუთრებით უცხოელთა თვალში, როგორც დემოკრატიული ძალა. ამ დეკლარაციის გამოქვეყნებით ნაციონალურობა კიდევ ერთხელ იჩენს უპატივცემულობას კანონის მიმართ და ამბობს, რომ ესე იგი კანონი შესრულებას მე კიდე თურმე დამატებითი დეკლარაციის გაფორმება ჭირდება. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ დეკლარაციის დადგენილ შეზღუდვებს ნაციონალები პირველ რიგში თავადვე არღვევენ. მესტიის შეხვედრა, როდესაც ბატონი ბიძინა ივანიშვილი ხვდებოდა მესტიაში მოსახლეობას და როდესაც იმავდროულად აი ესე წითელ მაისურებში ნაცმოძრაობის აქტივისტები და პირდაპირ ახალგაზრდები, ახალგაზრული ფრთა მათ დაახვედრეს. საარჩევნო ქცევის წესების დეკლარაციის თანახმად იზღუდება ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, ასევე სხვა პარტიის აქციაზე აქტივისტების მობილიზება.